Зипасом я говорю, что мы сало чё не гадаться, мы стували батони Григол Вашадзе. Батон Григол, талия диди мадлоба мида гадаги хаду тром, чем там гадаться, маши походит ступлят. Мы картули от снега ставит гауми вида. Тех. Первый цел с гитхари мовал метки, мы второй цел с аутсиле блат мовал метки, мы сами цел с рахандак пирди мовал метки, да и мы вот хотел с мовой. Мы вот хотели с аукетис. С аукетис, да, мы вот хотел с мовой. Хо, и витаро, Мартла дали один гитхариат, кен гирек, а фрога, это все ваши мосули, а вы ступы. Ну и витаро, и витаро, вермоти, и витаро, канаркин тот. Ძალიან მინდოდა. Ხო. მაგრამ ვანოს ვერ უძევდი კონკურენციას მერაბიშვილს. მერაბიშვილს ვერ უძევდი. ხო, ნუ ახლა ისეთი მომენტია, რომ ხო, ისეთი ცოტა ისეთი თემაა ეგ სასაუბრო. ხო და ვიცი რომ ესე სუ საზღვარგარეთ, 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 საგარეო საქმეთა მინისტრი ბრძანდებოდი და ამიტომ ვერ ახერხებით ბოსლას. კი. ეს რო ვთქვა. მაგრამ დიდი მადლობა მინდა გადაუხადო კიდე ოცნებას, რომ აი ესე შეიცვალა ხელისუფლება და მოცლილი ხართ ახლა ჩაულებრივად. Проблема, а дальше что будет? А зал мы слили арова, мы да чем мы говорим, интернет гамотцы мы и верия чем мы вакалибет. Ромелиц ерта дертиар, из картул медиа базар зе ромелиц аналитик и тарис так обшире були. Да, рахте бам. А хали ям беби, ромелиц са картулоши ухват тарис, шем дек адамиян са интересеп, сам а халам бебши гаркоева, да. Има ше уцлия, шем овидеш чуэнтан. Камуцин машина, цайки тхусукуэйс, и сахали ям беби, рития их снеба, рашеде гебе могой бада, асе шем дек. А ну, гасагеб. Аналитик. Мы видим, что это армодио, дети, мы тут не шли с дабадеви зря. Да, дрес мидак, ой, лас, видишь, тот хмет тебе росари с дабадеви, дабадеви зря, мы улосо, что нам джахши, дали нам дебни и дриари. Чеми Елене, руатлис гахта. Руатлис гахта. Он не улосо, мы тут килоца, тут кенец валим. Диди, кого газли, диди, а, да, сишим. Батоно, Григорий, нам бы интересно, будешь, сагарю, сакрата сам министр, зависал, дали нам бы ориган с хадебем, как это, так, лагаться, что-то. Политика за сюда пара, хочешь ли? Серьезно, да, тут навела пара, вот, что хумробит? Сагарев, всяк, это самое из сюда пара, вот, хумробит или пара, вот. А, хумробит или пара, вот. И с этой ситуацией, ну, надо торгу хумреба. Рагац, с этой навиджеби кеттеба, ромелиц, чем аж по тебе ли, ариста, Сицилис Хасиядзе Адамьянс нам два тараканевс. А мы там, шером гадахолдет, айхуан, и мы стана серьезно гадаться, мы с Ромелиц, Нино Шублазе смехался, и квила паракот. А позиция у нас айхуан, но мы там айхуан, и квила паракот, он махтевался. Который сакритико беврия. Сакритико беврия. Ту эртети болу гадсхадеба и говорю, о, эх, Путин там шех сахой дат хобидиан. Что, Ромели Мидис Арвичи, маграм, Ромели Гаца Мидис, он премьер. Кей, Вигаца Сайрчевен. Хо. Кенджис Хрит. Кайтлиен, да. Хода, ткен твитро и квер гаубеда оккупант из ткмас. Хо, Путин с Цалиан ухарс дзюдо да регби. Хо. То вегар итмес ро дзюдо шта регбши мудмиват угеб. Там и том гадац хоть да, вигаца шехте сакартвелос хемзуаны лобина, да Маргулашвили аэрчи амисад. Маргулашвили смоэрэ, ва абхалат тасавит уцноби кацы ари. Дзюдо шавы камари ак Путин сарда гауцы бес. А, или тити, или ну. Карги, ძალიან ბევრი ცნობილი ლიდერი, ანუ ქვეყნის აი სოფლიოს ერთ-ერთი ლიდერებთან გაკ შეხვედრილი, აი ჰილარი კლინტონთან რამდენჯერ ხართ? არ ვიცი, 15, 18 დაახლოებით ეს. Როგორი ქალია ჰილარი ესე? აი მართლა აი სერიოზულად, ეხო ჩვენ ხო ისეთი ოფიციალური გან მე ხარ ვიც მაგას მეკითხება, იმიტომ რომ ყველა წამყვანი მეკითხებოდა შარლი სტერონი როგორი ქალი არის და ჰილარიზე მეკითხები. არა, ჰილარიც ახლა შარლი სტერონის როგორი და ძალიან უშო აი პირად საუბრებში ვამბობ. უაღრესად საინტერესო ადამიანი, უაღრესად ფილი, უაღრესად ინტელექტუალური, უაღრესად მწოდნე. Საქართველოს მიმართ უკიდურესად კეთილგანწყობილი, რაც მეგობრულ კრიტიკას არ გამორიცხავს და დადებითი ხასიათის ის აქვს მოთმენა, დალოდება და სწორი მომენტის არჩევა. Ანუ იცის ეგენი, არ ეშინება. ქალბატონ ხილარი კლინტონი, მით უმეტეს ქმარს რამისთან რაღაცა საპატიებ, ესე იგი დიდი მოთმენა გაქვს. ხო, ნუ ესეთი რაღაც აპატია თან, რომ ავიც მე ვიცი რომ რუსეთში მიიღეთ თქვენ განათლება. ხო და მაინტერესებს მილიარდერი რატო არ ხართ?
ხო, მილიარდერი მე განათლებას ვიღებდი მაგ დროს და ვერ მოვასწარე. თუ სხვა რაღაცა ჭირდება მილიარდიშვილი. რუსეთში მაგ დროს ერთმა ოლიგარქმა გენიალური აფორიზმი თქვა. რუსულად შეიძლება ვთქვა? კი, რა თქმა უნდა. იმან ესეთი გენიალური რაღაცა თქვა. Чтобы сделать миллиард в России, не нужно образование. Не нужно иметь образование, нужно не иметь совести. Рогадав так, ну, тхо, арари сачиро кондес ганатлеба, сачиро ар кондес синдис. Хо, ксагеби. Гансу не был ма олигаркма. Хо, гансу не был ма олигаркма. Бе, эти, рагац меня ганахот, ну, адре, чуен... ჩვენ ეს ვიდეო გაშვებული გვაქვს თავიზოზე. Ну, თქვენს ვიზიტებთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ძალიან სუ ვიზიტებში იყავით და ერთ-ერთი ესეთი ვიზიტის დროს, ანუ ძალიან საინტერესო ქვეყანა ეს იყო ახალი ზელანდია. ხო და ანუ ეს ვიდეო მინდა რომ გაუშვა და მე ვილაპარაკოთ, მე გილა ორი მყავდა მაშინაც გაუშვი და მაინტერესებს თქვენ ვიკითხავთ რა ხდებოდა დეტალურად. შეიძლება ვნახოთ. Амазе ხო, ახლა ამაზე კომენტარები ხო ზედმეტია. Არა, არა, ხო მართლა მაინტერესებს ხო თქვენ. რა გაინტერესებს? რო ჩახვედით პირველი, ხო? არა, ჩვენ რო ჩავედით სიცილი დაიწყო მანამდე, იმიტომ რომ ჩამოსული არ ვიყავი, პროტოკოლი დაგხვდა და გითხრა რომ ვატო ლეჟავა, რომელიც მაშინ ნიკას მრჩეველი იყო, ვატოს კურდღელმა უკბინაო. ვიღაცამ ჩამოიყვანა ახალ ზელანდიაში კურდღლები, გასამრავლებლად კურდღელი გაიქცა. გამრავლდა ბუნებრივი მტერი არაყავს და გადაიქცა სოფლის მეურნეობის გამაჩანაგებლად. ამიტომ სტუმრები რო ჩამოყავს, სულ ყოველას ეხვეწებიან კურდღლებზე სანადიროდ წაგიყვანონ და ვატოს უკბინა ამან. და ვატოს დაურემილი სახე რო აქვს და რო შეხვდი ნოთხალი რა მოხდა მეთქი და მიყვება რო გამოვიდა ბუჩქებიდან კურდღელი და დადგა უკანა წეხებზე. მე თავი მეგონა იმაში რაღაც სიურეალისტურ ფილმში და შემდეგ მოლაპარაკებების შემდეგ გითხრეს რომ თქვენმა დელეგაციამ გამომდინარე იქიდან რა ვაშკაცური ბიჭები ყავთ რაგბის ნაკრები უნდა გახსნათ რაგბის მუზეუმიო. ხა წარმოგდგენი არ მქონდა გახსნა რას ნიშნავს. მივედით დირექტორი დაგხვდა ხელი ჩამოვარტვით და დაუმწკრივდით და მე მგონია რომ დირექტორს ველოდებით და მაურების ცერემონიალს არ ველოდებოდი. და უცბად ვიღაც ქალმა ქოხთან დაიწყო კივილი. ჩემ მეგონა რაღაც უჭირდა. მე ერთი შიშველი კაცი გამოვიდა, მე მეორე. ჩემი თავი მეგონა კაპიტან გრანტის შვილი. ხო და ერთი მახსოვს ხრინწიანი ჩურჩული, აღარ მახსოვს ვინ იყო, ნიკა იყო თუ ვიღაცა. ჩემი ხელი დავახჩობ ვინც გაიცინებს. ხელები ქონდა, ხელები სულ ყოველას მეერე ქონდა სისხლიანი იმითი კვალით, იმიტომ რომ ისე ქონდა ჩარჩოდები. ერთი გულმატკენი წამოვედით, იმიტომ რომ არგენტინასთან უნდა მოგვეგო, მაგრამ ვერ მოვიგეთ. ხო, ხო. გასაგებია. ну ეს ვიზიტებთან დაკავშირებით მინდა კიდე გავაგრძელოთ თქვენთან საუბარი. ой, ახლა ცხოვრობს 2-3-დი საზღვარგარეთ გაქვთ გატარებული რა რაღაც ამბებიც გექნებათ ახლა იქ დამოსახა ამბები ბევრი მაქვს ეს 90-იანი წლების შუაში მოხდა როდესაც არც მთავრობის წევრი ვიყავი არც საქართველოსში ცხოვრობდი ნინოს სპექტაკლები ქონდა ჰიუსტონში დიახ და ჩავფრინდით იქ ამ სპექტაკლების სანახავად მე და სამი ჩემი მეგობარი ერთი მოსკოვიდან ჩავფრინდა ჩვენ სამნი ნიუ-იორკიდან ჩავფრინდით და სანამ ნინოს ახლა გენერალური რეპეტიცია ქონდა ჩვენ გადავწყვიტეთ გვევახშმა ერთად და წავედით მექსიკურ რესტორანში. ახლა 4 გამობრძმენდილი მებზოლი რო შეიკრიბება ერთად ოფიციანტს ჯერ ეს ტეკილას ჩიქები მოქონდა. ესე ცალ-ცალკე მოქონდა და ნუ დავიტანჯეთ რა. ახლა ორი ქართველი, ერთი ამერიკელი, ერთი რუსი დავით და უთხარი დადე რა ბოთლი. ერთი ბოთლი დადო, მეორე ბოთლი, მესამე აღარ მახსოვს რამდენი ბოთლი დავლიეთ, მაგრამ მткиცე ნაბიჯით გამოვიდა და გაგვახსენდა რომ მანქანაზე ვიღაცა უნდა დაждდეს. მე ყოლნახები. ხო. და ჩვენმა ნიუ-იორკელმა მეგობარმა თქვა, მე გავწირავ თავს, იმიტომ რომ თქვენ უცხოელები ხართო და რო გაგვაჩეროს პოლიციამ დეპორტაციას გაიკეთებენ იმ ცუდასრო. და გასავლელი გვაქვს 300-400 მეტრი. ჩავჯექით მანქანაში, დავქუქეთ, მანქანა დაიძრა და მოგვადგა პოლიცია იმ ცუდასრო.
Полицейлма панджера чамуацевина, да укакуна чамуацевина, хайри шейсунтка, михута койлаперс, и сазу мямо его. Миадо. Миадо, чема мигобарма америкелма чабера, ам полицейлма дахида, тави миадриалда, тави с партнеров сутхра. Эскацим, куда рияо. Если ты рага царин находа, чай до джибеши, да чума цавиде, а ты там армушал. Габу гичу, че улюбил? Гада учит. Ой, рагай, а мы че там... Чуентан ехлау, когда пир барту чуентан гей, чуентан ара, мара эс кайга котили. Арги. Амбави замбеури макта. Историю лишь либо могли год, могли год. Если ты московский сам хатро театр из Дамар Себели, гениальный режиссер, Эрали Немирович Данченко, Ромелиц, хоть что-то пилиши его дабы дебули. Да, а то создатор митит целия, московский театр, мидис Паризис Алис, пламя Парижа, балетис премьера. Это совсем из дарбази русетис сахалгант кмули хеловнеби да шемокведебит, да муша ахалгаздобит. Сам хала диди цуэрит, Немирович Данченко зиз тавис рикши, дайцко балетит, секуавин, да вигац все укакунепс в харзе. Тави миатриала ахалгазда муша бичи, кепши. Да я китхеба, дед, а петь скоро будут? Бабуа, малень гэрэбэ, но... Аман тави миатриала, да шесабамиси дарба истопит, сидинджи тут храром, это балет, здесь не поют. Эс балет я, карм гэрия, ну маграм. Пироли актис болос, аджанкэ були паризели халхи, симгэрит мидис, аристократебис дасарбеват. Да, ну даст хэ, сэ симгэрэ, аман исю дау коканотха. Шэц пиролат, харт ярчи, о. Ода, ег машини сети донеи ко, муша халгаз доби се хларо, гамосули гого ебиз донеа. Хоци, етма, чојма светма гого мастор мечиро вердарека. Зато. Тертмети ен хила ки вери пова мобилорза. Тертмети ен ведна. Хо. Рокорда да. Ег ети донеи ко да. Хо, а ну без спектакля для чего? Нехо, кальбатон нино, она не ешь вылез мне углеб. Занде, ори. Видя, видя, такая история могу. Кое, Дон Кихоте, а вот сел, бат аудитория шит ста, шен коллектив шит сберся, ах, сна на хида. Ти дома театр ма родился це спектакли датга. Им дроидан русул театр епши, мере сабчота театр епши, мере шедзлебул дасалур театр епши, це сети традиция гачта. Родился с Дон Кихоте да Санчо Панса, шем одиан Дон Кихоте, схензезис. Санчо вирзе. Да, ци, намат, ам цхенис да вирзе, мцо тнелеби мокобиян, мере гайкуане нам сховелепс. Так, украус, сакуири украус, да, ламази мелодиарис, тели Барселонас Моедани чердеба, кола Дон Кихотс эгебебиян, цхени чердеба, та цхени специалури бебери циркис цхениари, ромаса чукис, хмаурис, адамиянеби сарешинни. Реагиребара. Хо, да, специалури рагацари, сам цхенис цвис саджиро, специалура тамзадебе холме, спектаклебе свакаб. Этоба, да, вицкла, тамис момзадеба, да, цхени гачерда, да, пикрда, да, мере занга учишь, это обада, ми ушвам динаре. Да, дитячи, сценарий дахрили. Зему цертили, да, кому цертили, да, дахрили, метри да, от сиарис, дахра. Да, эс не агуари, пирда пирмоди, суфлиорис, маша. Да, искаци, таузар даци муле угуреб, сам чанчкер, срумелиц, магискер, модис, да, итмина, итмина, да, ром ихтаро, цудат их осакме, эсэ гамо вида, да, эсэ гааке, так и... Эсэ гааке, эсэ ши усолам, и мартуна, да, так и... Эсэро, театребе, театребе с историебе... Хоар, магасу вам, то, ну...
კალბატონ ნინო ანანიაშვილს მეუღლე ხარ და ორი აბსოლუტურად განსხვავებული პროფესიის ადამიანები ხართ. აი ანაირად უგებთ ერთმანეთს სუ ეს იუმორი ქშველის, მაგრამ მე დაჩაგრული უმცირესობა ვარ. იმიტომ რომ ნინო პრიმა ბალერინა, მე უბრალო ბალეტომანი ვარ და ამიტომ შესაბამისი ურთიერთობა გვაქვს. თუმცა ხუთი წელიწადი ერთმანეთი არ გვინახია სანამ მინისტრი ვიყავი. ხო, ნუ ეხლა ეხლა უფრო გაქვთ მეტი დრო. ეხლა ხო, ბავშვებს გამიცნო მოვეწონა. აღარ ეკითხება დედა ეს ვინ არის რომ დადისო. როგორ გაფასებ, როგორ იმამა ხართ? აა ძალიან მაფასებს, იმიტომ რომ ეხლა თითქმის ყოველთვის ერთათავ ვარ, არაფერს არ ვტოვებ, არც ელენეს კონცერტს ვტოვებ, არც მაგის სკოლის საქმეებს ვარ ჩამორჩენილი, ისე რომ ძალიან აფასებს ამას. და ძალიან უხარია რომ 2012 წლის 1 ოქტომბერს არჩევნები წავალეთ. თქვენ გაიხარეთ რომ ეძახის. ცოტა ხან დაიცვით ახლა არ ვიცით. კარგია, დასვენებაც კარგი არის და ის როგორ იცვლება ხელისუფლება საქართველოში, ესეც კარგი არის. ესეც არჩევნების გზით შეიცვლება. ხო, რა თქმა უნდა, აბა ესე უნდა მივეჩუოთ ჩვენ არჩევნების გზით უნდა შევცვალოთ ეს ხელისუფლებები. და შენი არჩევნები როდის იქნება? ჩემი არჩევნები არა, მე ვარ დიქტატორი. სულ ვარ. დიქტატორის ერთადერთი კონძული ხარ საქართველოში დარჩენილი, ხო? ხო, დავკვირდა, თამამ. ზუსტუბრებზე მაღლა რატო ზიხარ ხოლმე? ხო, გითხარით უკვე რომ ზუსტუბრებზე მაღლა არა, მე შემიძლია სკაბი იწევო, შევძებ. მე გაგიტანავდეთ, მაგრამ მაგას პატარა ზომის კომპენსაცია. არა, მაღალი არა ვარ უბრალოდ და კომპლექსი მაქვს სიდაბლის თუ სიმაღლის, დასკვი არის. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ფიცა, გიხადოთ, რომ მოიცალეთ და მოხვედით, იმედია რომ ცოტა ის სასაცილო ჯიხეს ხო ხედავ ეს რომ ვიცდით და არა, კარგად გამოიყურებია. კომუნისტების რო სახმართველები რო იყვნენ, იმას გეხარ. დაბლეზე ეს რეის ეს რეის ხო სათვალე დაიდო ცხვირზე ესე ხო ეს სტუმარი რო შემოკითხე რა გნებავთ არა რა გნებავთ სტუმარი შევ ეს ხო ხედა ხო ახედა სტუმარი მე ისე გააგზელა კითხვა რა ცი ხო ხო რო ეს პასუხისგებლობის მომენტით განიმშვალოს ხო რა თქმა უნდა უღრმესი მადლობა მოგზანებისთვის გრიგოლ ვაშაძე იყო ჩვენი სტუმარი მადლობა ბატონო გრიგოლ